ჰეპატიტის ელიმინაცია. საქართველოს პრემიერ-მინისტრი და ჯანდაცვის მინისტრი პროგრამის ყოფილ და მომავალ ბენეფიციარებს შეხვდნენ. გიორგი კვირიკაშვილის განცხადებით, ახალი წამლით 7,000 ადამიანი მკურნალობს. დიდმა ნაწილმა კურსი უკვე დაასრულა. 90%-მა ვირუსი დაამარცხა. სამომავლოდ C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაში 20,000-ზე მეტი ადამიანი ჩაერთვება. ეს პრეპარატი, როგორც პირველი პრეპარატი სოფოსბუვირი გახლავთ კომპანია გილიადის მიერ საქართველოსთვის მოწოდებული, ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ $2 მილიარდ მეტი იხარჯება ამ პროგრამაზე საქართველოსთვის. დღეს უკვე 7,000-ზე მეტი პაციენტი გახლავთ ჩართული ამ პროგრამაში და 3,000-ზე მეტმა უკვე დაასრულა მკურნალობა, 90%-ზე მეტია წარმატების მაჩვენებელი. მომავალში 20,000-ზე მეტი პაციენტი იქნება ერთ წლის განმავლობაში ჩართული ამ მკურნალობის პროცესში. ეს პროექტი მოიცავს 3 მიმართულებას, რომელთაგან 3-ივე თანაბარი მნიშვნელობის არის. ეს 3 მიმართულება არის საკუთრივ მკურნალობასთან წვდომა, საკუთრივ მიწვდომადობა ამ პრეპარატის, მეორე, მაგრამ არა რიგითობით, ნუმერაციით უბრალოდ ეს არის პრევენცია, ახალი შემთხვევების პრევენცია და მესამე უმნიშვნელოვანესი ეს არის საკუთრივ პაციენტების ჩართულობა და მათი დახმარებით იმ სტიგმის მსხრევა, რომლის დამსხვრევის გარეშეც წარმოუდგენელი იქნება რაიმე წარმატებაზე საუბარი. მე ამაყივა, რომ ამერიკის მთავრობა და დაავადებათა კონტროლის ცენტრი საქართველოს ეხმარება, რათა ის გახდეს პირველი ქვეყანა, რომელმაც ეს პრობლემა აღმოფხვრა. ჩვენ ვეცდებით, რომ სამომავლოდ უფრო უკეთესი შედეგები გქონდეს. 2008 წელს შემთხვევით გავიგე, რომ C ჰეპატიტის ვირუსი მქონდა. არსებობდა პრეპარატი, თუმცა ის ჩემთვის ხელმისაწვდომი არ არის. ის რომ დღეს საქართველოში C ჰეპატიტის დაავადებულ ყველა მოქალაქეს ძალიან ძვირად ღირებული პრეპარატით სრულად უფასოდ შეუძლია ვირუსისგან განკურნება, პროექტს უნიკალურს ხდის.